დასაქმებაერთ თითვით ზუსტად 1 ოქტომბრამდე რა ხელშეკრულებებს უფორმებს სოციალური მომსახურების სააგენტო რაიონების მოსახლეობას. მეცხრე არხის რესპონდენტმა თავად არ იცის რაზე დაასაქმებენ, თუმცა არჩევნებამდე დასაქმების ხელშეკრულებაზე უკვე ხელი აქვს მოწერილი. სამაზლარიან ხელფასის 1 სექტემბრიდან აიღებს, მაგრამ რა საქმეში ჯერ არ იცის. დოკუმენტში კონკრეტული სამუშაო მითითებული არ არის. შრომითი ხელშეკრულებები ძალაშია 1 სექტემბრიდან 30 სექტემბრის ჩათვლით. გავრცელებული ინფორმაციით თითო რაიონში ქვეყნის მასშტაბით დაახლოებით 200-300 არიცის რა სამუშაო შეასრულებს, თუმცა სოციალური მომსახურების სააგენტოსთან შრომითი ხელშეკრულება უკვე გააფორმა. გაურკვეველი სამუშაოს შესრულებისთვის ეგრეთ წოდებული დასაქმებულები 300 ლარს მიიღებენ. ასე ვფიქრობ, ფიზიკური სამუშაო იქნება შესასრულებელი. ან შეიძლება გაგზავნითი სამუშაო, რომ წერილობით იმიტან აი რა არ ვიცი როგორ იქნება რა. მაგრამ არიციან რა უნდა შეასრულონ, რა სამსახურია. ისინი ხვდებიან, რომ რაღაცა კოორდინატორის მსგავსი ფუნქციები უნდა შეასრულონ საარჩევნოდ. სოციალური მომსახურების სააგენტოში ამბობენ, რომ ამ დროისათვის დასაქმების სამინისტროსთვის უმუშევართა ბაზის ფორმირება ხდება. ამ მიზნით დასაქმების აგენტები ოჯახებში მხოლოდ ანკეტებს ავსებენ. ჩვენ ხელშეკრულებას უფორმებთ იმ ადამიანებს, რომლებიც არიან ჩვენი თანამშრომლები და ახორციელებენ მონიტორინგს. ოჯახში ივსება სამუშაოს აღწერილობის ანკეტა. აღნიშნული შრომითი ხელშეკრულება 1-დან 30 სექტემბრის ჩათვლით მოქმედებს. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში ეჭვი სწორედ მითითებულ თარიღთან დაკავშირებით უჩნდებათ. ხელშეკრულების მოქმედების პერიოდი ემთხვევა წინასაარჩევნო კამპანიის პერიოდს. მსახურების სააგენტო აცხადებს, რომ ამ ადამიანების დასაქმება მხოლოდ იმიტო ხდება, რომ მათ თქვათ, შემდგომში უნდა მოახდინონ ანკეტების შევსება და მოსახლეობის დასაქმების მდგომარეობის შემოწმება. ამ ადამიანებს, ვინც ეს საქმე თუ უნდა გააკეთონ, წარმოდგენა არ აქვთ. გაურკვეველ სამუშაოებზე დასაქმების გარდა ხელისუფლება კონკრეტული წინადადებებითაც გამოდის. ელისო ჩაფიძე დავით ბაქრაძის ვიზიტ ციხსენებს, როდესაც მან ადგილობრივებს მოცვის ყანაში დასაქმება და დღეში 20 ლარის გადახდა შესთავაზა. ეს ადამიანები წავიდნენ, დაესწრნენ შეხვედრას პარლამენტის თავმჯდომარესთან და მეორე დღეს, როდესაც გამოცხადდნენ სამსახურში, მათ უთხრეს, რომ მათი სამუშაო სეზონი უკვე დასრულდა. სოციალური მომსახურების სააგენტო და ხელშეკრულებების შესახებ ინფორმაცია უკვე გამოითხოვეს ქართული ოცნების ამბროლაური შტაბიდან. საქმით ასევე დაინტერესდნენ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში. ისინი სააგენტოს უახლოვეს მომავალში მიმართავენ.